პირველ ნაბიჯებს დგამ კულტურაში. აქ ნახავ შექსპირს, მოცარტს, ტიციანს. აქ წერტილი ხარ დიდ სტრუქტურაში. აქ არ გეგონოს იუსტიცია. ყველა პრემიერს თავისი მოჰყავს. და ახლა უკვე შენი ჯერია. პირველი დღიდან ისე დაიწყე. უკვე შეგარქვეს ქალი ბერია. არ გეშინია? არა, მე მოცები. ლამპიონები. ამხელაცენა. პოლიტიკასაც ყავს რეჟისორი. კაცი, რომელიც თქვენი ზურგია. მიგიჩვიათ და მერე მიგაგდოთ. ეს არის მისი დრამატურგია. ჩამოახიე არტისტ სამოსი თეატრის კარი მათთვის დარაზე. მეფე ლირი და ხუან კარლოსი კალოტკებს ცვლიან. ელიავას არ გერიდება? არა. და არც გორცხვენია? არა. და არც გიტყდება? არა. არც უხერხულო? არა. დაგბედებოდი კარგი როლები, რაც კი ოცნები.